კიდევ ერთი ზაფხული სასმელი წყლის გარეშე სალიბაურში მცხოვრებლები მზიანი ამინდის დადგომასთან ერთად წყალს კილომეტრებიდან ეზიდებიან. რეზერვუარებში დაგროვილი წყალი სასმელად უვარგისია. გარდა ამისა, ადგილობრივებს ტრანსპორტის პრობლემაც აქვთ. არსებული სურათის მოგვარების მიზნით ხელვაჩაურის მერიას არაერთხელ მიმართეს, თუმცა როგორც ამბობენ, მათგან მხოლოდ დაპირებებს ისმენენ. მხარეთა პოზიციებს თეო ფუტკარაძე გაგაცნობთ. Როგორც ხედავთ, ედემში მცხოვრობთ, ულამაზესი ადგილია, ქალაქიდან ძალიან ახლოს, პრაქტიკულად ქალაქის გარეუბანია, მაგრამ მიუხედავად ამისა არის უამრავი პრობლემა. Салибаурში მცხოვრები ხათუნახალვაში ფიქრობს, რომ ედემში ცხოვრობს წყლის გარეშე. Მისი თქმით, სოფელში ათეულობით წელია ეს პრობლემა დგას. Უწყლობა ადგილობრივებს განსაკუთრებით მზიან და ცხელ დღეებში აწუხებთ. Წყლის მოსვლა დამოკიდებულია წვიმაზე. Თუ წვიმაა, ესე იგი კარგად ვარ ზაფხულში. Წყალი წყლის ქვეყანაში საქართველოში არ გვაქვს. Салибаурში მცხოვრებლები ყვებიან, რომ წინა საარჩევნო თუ უბრალო შეხვედრებისას ხელისუფლება მუდმივად წყალმომარაგების პრობლემის გადაჭრაზე აქცენტირდება. Წლები გადის, საკითხი კი ადგილობრივებისთვის კვლავ გამოწვევად რჩება. Სიცხეები როწავა, მერე უკვე წყალის საძებარი გვაქვს. Წყარო წყლებიც აღარ არის, რომ და გავავსო და მოვიტანო და დავდებარდა. აგერდები ბაკები მაქვს დადგმული და ბაკებში მაქვს სავსე წყალი და იმას ჩასასხამად და იმის გასარეცხად ხმარობ და ჭურჭლის მოსარეცხად და დასალევათა საჭმის გასაკეთებლად უნდა მოვიზიდოთ და მოვიტანოთ და ისევ უნდა გავაკეთოთ. Ძნელია ზათირება, ზიდავთ სხვა კუთხიდან ძნელია. Რა ვიცი, იქნება წყალიო, ხპირდება, მაგრამ არ არის რა ვიცი. Ადგილობრივების პრობლემები ამით არ სრულდება. Ამბობენ, რომ დასახლებაში საზოგადოებრივი ტრანსპორტი არ მოძრაობს. მათი თქმით, ავტობუსი, რომელიც სოფელ სამებაში სალიბაურის გავლით საათში ერთხელ გადაადგილდება, ადგილობრივები ვერ სარგებლობენ, რადგან ტრანსპორტი მუდმივად გადატვირთულია და მგზავრებს ვერ იტევს. Სამების ხაზი, რატო იცი, მათი ტვირთება და ძალიან ჭირს ჩვენი ხალხის დაჯდომა და ზოგი ტაქსით მოდის, ზოგი ფეხით მოდის და რა ვიცი და სალიბაურში არც მაღაზია არის, არც წყალი გვაქვს. ხშირად კაი ამინდი იქნება წყალიც არ არის. რამდენი წელი არა სამ პრობლემას ეხება? ო, წყალი ყოველწლიურად ასე. წყალი და მაგ ტრანსპორტი წელს. ძალიან ძნელია, ფაღანა ფეხით მიყავს ბაღში. დინას წეიყვანს ფაღანას ბაღში. მოვრუნდება მერე სამუშაოზე მივა ძალი. ძალიან ძნელი დარჩა ესე მაშინა მარალი ძნელი დარჩა. Салибаурში მცხოვრებლებს ბოლო რამდენიმე თვე არც სამარშრუტო ტაქსი ემსახურება. 131 ნომერი მიკროავტობუსი გაუქმდა და სოფელში მცხოვრებლებს არც ეს უკანასკნელი გამოსავალი დარჩათ. ადგილობრივები ყვებიან, რომ უტრანსპორტობის გამო სამსახურში და სასწავლო დაწესებულებებში სიარულს ვერ ახერხებენ. განსაკუთრებული პრობლემა იმ ოჯახებს აქვთ, რომლებსაც საკუთარი ავტომობილი არ აქვს. Დამგებელი ყო მოსული მაგაც რაღაც ფურცლები შევავსეთ და დავწერეთ მაღაზე რომ ტრანსპორტი გვინდა, ეგი გვინდა. Ну სახელმწიფო იმას იზრუნებს ამაზეო და მის მერე რა ვიცი ახლა თვითონ რა საკეთებენ. რაც აი ბენ გაძვირდა საწვავი მის მერე გოუჭირდა მძღოლსაც მოძრაობა. Როგორ აპირებს ხალაჩაურის მერია სალიბაურში მცხოვრებლების პრობლემების აღმოფხვრას? უწყებაში წერილობით განმარტეს, რომ სალიბაურში წყლის პრობლემის საკითხი შესწავლის პროცესშია. Ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის მერიასა და ქალაქ ბათუმის წყალთან განხორციელდა შეთანხმება ახალშენში გარკვეული ნაწილის წყლის მიწოდებასთან დაკავშირებით. მუნიციპალიტეტის მიერ განხორციელდა სარემონტო სამუშაოები, რის შედეგადაც მოხდება ბათუმის წყლის დაერთება. Სწორედ ამ კუთხით შეიძლება სალიბაურშიც აღნიშნული პრობლემის მოგვარება, რაზედაც მიმდინარეობს როგორც პრობლემის შესწავლა, ასევე მოლაპარაკებები. Რაც შეეხება საზოგადოებრივ ტრანსპორტს, დიასამიძის უწყებაში ამბობენ, რომ მოსახლეობის მოთხოვნის საფუძველზე მუნიციპალიტეტმა სამარშრუტო ტაქსის დანიშნვის მიზნით კერძო კომპანიას უკვე მიმართა და მიმდინარეობს მოლაპარაკება. ავტოტრანსპორტში კი განმარტეს, რომ სოფელ სამების მიმართულებით დანიშნულია ავტობუსი, რომელიც სალიბაურის გავლით დილის 8 საათიდან საღამოს 21 საათამდე მოძრაობს. გადატვირთულ ტრანსპორტთან დაკავშირებულ პრეტენზიებზე კი ბათუმის ავტოტრანსპორტში არსებული სიტუაციის შესწავლასა და მოქალაქეებისთვის ოპტიმალური გადაწყვეტილების მიღებას შეგვიპირდნენ.